მოგესალმებით. ამ ვიდეორგოლში თქვენ შეიტყობთ თუ როგორ შეიძლება ჩვენ საიტზე განცხადების დამატება. იმისათვის რომ გადახვიდეთ განცხადების დამატების გვერდზე, დააჭირეთ ღილაკს განცხადების დამატება, რომელიც ჩვენ საიტზე განთავსებულია მარცხენა და მარჯვენა ზედა კუთხეში და ასევე განთავსებულია საიტის ბოლოში. ღილაკზე დაჭერით გაიხსნება განცხადების დამატების ფორმა, რომელიც შედგება შემდეგი ველებისაგან: ზოგადი ინფორმაცია, ადგილმდებარეობა, კომენტარი და გამცხადებლის მონაცემები. აქვე მინდა გითხრათ, რომ წითელი ფიფქით მონიშნული ველების შევსება სავალდებულოა, წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენი განცხადება ვერ აიტვირთება. ზოგადი ინფორმაცია თავის მხრივ დაყოფილია კატეგორიებად, სადაც უნდა აირჩიოთ განცხადების კატეგორია, განცხადების ტიპი, ჩაწეროთ სათაური, მიუთითოთ თქვენთვის სასურველი ფასი და ასევე მიუთითოთ შესაბამისი ვალუტა. ადგილმდებარეობა დაყოფილია რეგიონის, ქალაქის და უბნის მიხედვით და ეს დაჯგუფება და დაყოფა წარმოდგენილია საქართველოს რეგიონალური და მუნიციპალური დაყოფის მიხედვით. კომენტარში, რა თქმა უნდა, საშუალება გეძლევათ დაწეროთ დამატებითი ინფორმაცია თქვენი განცხადების შესახებ და ასევე საშუალება გაქვთ აირჩიოთ ფოტოსურათი და მაქსიმუმ საშუალება გეძლევათ ატვირთოთ თქვენი განცხადების გარშემო 12 ფოტოსურათი. და ბოლოს არის აუცილებელი განცხადებლის მონაცემების შეყვანა, რომელიც წარმოდგენილია განცხადებლის ელექტრონული ფოსტის მიხედვით. ამ ელექტრონულ ფოსტაზე მიიღებთ ლინკებს, რომლის საშუალებითაც თქვენ შეძლებთ განცხადების რედაქტირებას ან წაშლას. და ბოლოს, როდესაც ყველა ველი შეივსება, თქვენ შეგიძლიათ დააჭიროთ ღილაკს გამოქვეყნება და თქვენი განცხადება გამოქვეყნდება. დამატებითი ინფორმაციის სანახავად დააკლიკეთ შესაბამის ლინკს ვიდეოების ჩამონათვალში, რომელიც ვებგვერდის მარჯვენა მხარეს არის მოთავსებული. მაგალითად, თუ თქვენ გაინტერესებთ, როგორ ხდება ბინის შესახებ განცხადების დამატება, დააჭირეთ ღილაკს როგორ დავამატო ბინა და გაიხსნება შესაბამისი ვიდეო. თუ გაინტერესებთ ვიდეო როგორ დავამატო კერძო სახლი, დააჭირეთ შესაბამის ლინკს. შემდეგ კომერციული ფართი, მიწის ნაკვეთი და ასე შემდეგ. ყოველ ლინკზე დაკლიკვისას გაიხსნება შესაბამისი ვიდეო რგოლი, რომელიც დაგეხმარებათ ჩვენ საიტზე განცხადებების ატვირთვაში. გმადლობთ ყურადღებისთვის.